ეს იყო ჩაწყობილი საქმე რომ იყვიან აი ეს და ზებსიტი დაება და ვინმე იყო დაინტერესებული დაინტერესებული იყვნენ ჩვენ მქონდა გაგონი საკვირველია ის რომ მივედით იმ ჩვენს ადგილზე ვათვალიერებდით საქონელს და ჩანთის რკინებით აი ხელჩანთებზე მუშაობდით რკინები ფიარიყო ჯაჭვები რკინები არაფერი არ ჩანდა საწევიდა სად გაგდა ეს ყველაფერი და საქონელს ხო დაიტანეს თქვენი აი ეჭვი გვაქვს რომ ასე იყო იმიტომ რომ ვერ ნახეთ საქონელი ადგილზე და ეს ეს მოკრავილი არის ის ჩამოწე ერთი ამბავი აქვს ამით გულშამდნენ ხო უბედურება არ ყოფნი და შესული იყავი დაათვალეთ ვარ შევედი ნახე არაფერი არ არის სანამ ესე გადაკეთეს შევედი როგორ არ მაქვს შოქში ჩავარდა გული წაუვიდა ეს უბედურება რომ ჯერ გაძარცულია ჯერ გაძარცულია ეჭვი მაქვს გაძარცულია და მე რეცეცხნე მოკიდებული ასე ვიცი აქ მე ამიტომ რომ კინას ვეძებ არ არის აგენ მესო მეორე გოგოს აქ ის დამწვარი კამრები კამრებიც არის კინებიც არის ჩვენთან არაფერი არ არის თქვენს რომ ერთი თვის მერე ეს უნდა დაიხუროს მაღაზიები გაიხსნას ეს ვიცი ყველა თანახმა იყო ვის არ უჩემნია მაღაზია იყოს და ვიდრე ფილმაში და ინტოვში და ყინვაში იყო ეს ლაპარაკი როგორ არა და გადასახადი ქონდათ ადმინისტრაციასთან როგორ არა ასე ცილარი თვეში იმასში ვიხდიდით ადგილის